გარემოს დაცვის მინისტრი ხათუნა გოგოლაძე ნიდერლანდების სამეფოს ეკონომიკური ურთიერთობების სამინისტროს მრჩეველს რობ კრამერს შეხვდა. შეხვედრაზე ის პროექტები განიხილეს, რომლებიც ჰოლანდიის მთავრობის დახმარებით საქართველოში წარმატებით მიმდინარეობს. ასევე განსაზღვრეს და დაგეგმეს მომავალი თანამშრომლობა, რომელიც საქართველოში არსებული გარემოს შეფასებას გულისხმობს. ვისაუბრეთ გარემოზე ზემოქმედების შეფასების, ანუ გეზშ სისტემის ეფექტურობის გაძლიერებაზე, იმაზე თუ რა შეიძლება გაკეთდეს და რა საჭიროებებია იმისათვის, რომ ეს სისტემა იყოს საქართველოში უფრო დახვეწილი. ასევე საუბარი გვქონდა იმ ექსპერტულ დახმარებაზე, რაც შეიძლება მივიღოთ ჰოლანდიის მთავრობისგან, რის შესაძლებლობაც არსებობს იმისათვის, რომ მოხდეს რაღაც კონკრეტული საკითხების და კონკრეტული შესაძლებლობების გაძლიერება სამინისტროში. დღეს ჩვენ გვქონდა შეხვედრა ახალ მინისტრთან, ჩვენ ამ ადამიანებთან უკვე დიდი ხანია ვთანამშრომლობთ. 2013 წლისთვის ძალიან ბევრი ღონისძიება გვაქვს დაგეგმილი და იმედია მათი განხორციელება წარმატებით მოხდება.